ხელისუფლების სიძულვილის კამპანიის მიზანშია სახალხო დამცველთან არსებული ტოლერანტობის ცენტრი და ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბექამ ინდიაშვილი. Სწორედ მას უწოდა პარლამენტის თავმჯდომარემ ქართული ეკლესიის მიმართ მტრულად განწყობილი ადამიანი. Მეტიც, შალვა პაპუაშვილმა ომბუდსმენს მოუწოდა იმოქმედოს, რაც სავარაუდოდ მინდიაშვილის პოზიციიდან გათავისუფლების მითითებაა. პარლამენტის სპიკერი ცენტრის ხელმძღვანელს თავს მას შემდეგ დაესხა, რაც მინდიაშვილმა ოცნების მხრიდან სტალინის გამოსახულებიანი ხატის დაცვის საპასუხოდ დაწერა, რომ ბუროტების სიმბოლოსათვის საღებავი სროლა მხოლოდ სტალინისტებისთვისაა შეურაცმყოფელი. გიორგი კუჟინაძე დეტალებით. Დიახ, ლუკა, არც მეტი, არც ნაკლები პარლამენტის თავმჯდომარემ საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერიდან მოუწოდა სახალხო დამცველს მოახდინოს რეაგირება სახალხო დამცველის აპარატთან არსებული ტოლერანტობის ცენტრის ხელმძღვანელის ბექა მინდიაშვილის განცხადებებზე რეაგირება, თუმცა აქ ეს განცხადება აღიქვა საზოგადოების ნაწილმა, როგორც დაანონსებული მორიგი რეპრესიები და საზოგადოებაში გაჩნდა ვარაუდი იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლებამ ახლა მიზანში ამოიღო სწორედ ტოლერანტობის ცენტრი და მისი ხელმძღვანელი. Როგორც ამბობენ ჩვენი რესპონდენტები, რომლებსაც ვესაუბრეთ ჩვენ და რომელთა განცხადებებს უკვე შემდგომ გამოშვებებში გაგაცნობთ, ესენი ამბობენ, რომ ეს უკვე პირდაპირი გზავნილია სახალხო დამცველის მისამართით, რომ თანამდებობა დაატოვებინოს ტოლერანტობის ცენტრის ხელმძღვანელს ბექა მინდიაშვილს. თავად სახალხო დამცველმაც უპასუხა პარლამენტის თავმჯდომარის ამ განცხადებას. ლევან იოსელიანმა თქვა, რომ ტოლერანტობის ცენტრი არ ეკუთვნის და არ არის ქვემდებარე სახალხო დამცველის აპარატის. შესაბამისად, ლევან იოსელიანი ვერ აიღებს პასუხისგებლობას ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელის მიერ გაკეთებულ განცხადებებთან დაკავშირებით. თავად თავდასხმის ობიექტიც ბექა მინდიაშვილის გამოეხმაურა სოციალურ ქსელში, შალვა პაპუაშვილის ამ განცხადებას, რომელიც მან საზოგადოებრივ მაუწყებლის პირდაპირ ეთერში გააკეთა. ბექა მინდიაშვილმა თქვა, რომ შალვა პაპუაშვილი არის არაკომპეტენტური და ის ფარისეველია, როდესაც აკეთებს მსგავს განცხადებებს თითქოს და არის ქართული ეკლესიის გულმხურვალე მხარდამჭერი. Საჯაროთაც მიმართა ბატონ ლევან იოსელიანს სახალხო დამცველს, რომ არ ვიცი ეს ტოლერანტობის ცენტრის ახლა თავის შინაარსი არ თუ შემადგენლობა რა არის, მაგრამ როდესაც მათ ხელმძღვანელობს ადამიანი, რომელიც რელიგიურ შემოწმებას იჩენს და რომელიც პირდაპირ ანტიეკლესიური რადიკალიზმით არის დაკავებული, ეს არ არის მისი ერთადერთი განცხადების გამორჩევა ზოგადად ქართული ეკლესიის მტრობით და პატრიარქის წინააღმდეგ მათ შორის მტრობით და მტრული რიტორიკით, რა თქმა უნდა ეს უფრო სწორია სახალხო დამცველის ინსტიტუტსაც, როგორც კონსტიტუციურ ინსტიტუტს აყენებს ჩდილს. სახალხო დამცველის სტრუქტურული ნაწილი არ არის ტოლერანტობის ცენტრი. ტოლერანტობის ცენტრი არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია, რომელსაც აქვს დამოუკიდებელი შემოსავლის წყარო და შესაბამისად მისი წარმომადგენლის ან ხელმძღვანელის განცხადებებზე პასუხისგებელი ვერ იქნება სახალხო დამცველი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ასეთი სტრუქტურებმა ერთმანეთთან არ გაგვაჩნია. ვერავის გადაწყვეტილებაზე ვერ ავიღებთ პასუხისგებლობას, გარდა იმისა, რაც მომზადდება ამ შენობაში აპარატის მიერ და რაზეც მე ვიქნები პასუხისგებელი, მათ შორის ჩემი განცხადებები, რომელიც პერიოდულად ქვეყნდებოდა ხოლმე მედიით. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება მიმართული ჩემი როგორც ტოლერანტობის ცენტრის ხელმძღვანელის წინააღმდეგ არის მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირის ეთიკის უხეში დარღვევა. აღნიშნული განცხადება უგულვებელყოფს რელიგიური ნეიტრალობის, ეკლესიისა და სახელმწიფოს გამიჯვნის პრინციპებს. ამავდროულად პარლამენტის თავმჯდომარე არაკომპეტენტურია რელიგიური და თეოლოგიური ხასიათის საკითხებზე მსჯელობისას და შეფასებისას. ამ კუთხით მისი მხრიდან ეკლესიის დაცვის მცდელობა ფარისევლობაა. ტოლერანტობის ცენტრი 2005 წელს დაფუძვდა და ის სახალხო დამცველის აპარატთან არსებული არასამთავრობო ორგანიზაცია, თუმცა პირდაპირი ბმა თუნდაც ფინანსური არ გააჩნია ამ ორგანიზაციას სახალხო დამცველის აპარატთან. შესაბამისად, როგორც ცნობილი ხდება, ლევან იოსელიანის მანდატი არ ვრცელდება ამ არასამთავრობო ორგანიზაციაზე და სავარაუდოდ შეუძლებელია სახალხო დამცველმა, მოქმედმა სახალხო დამცველმა გადააყენოს ტოლერანტობის ცენტრის ხელმძღვანელი. ახლა შალვა პაპუაშვილი ცოტახანში მივა უკვე საკანონმდებლო ორგანოში და ის დამატებით განცხადებას გააკეთებს. ბუნებრივია, ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით დავუსვათ კითხვას და საინტერესოა, როგორი იქნება შალვა პაპუაშვილის მორიგი განმარტება ამ განცხადებასთან დაკავშირებით.